Sustain Sport Heated ეს არის შარფი, რომელიც გამოყოფს სითბოს და მყისიერად გათბობთ. როგორც ამბობენ, ყელსახვევი გამოიმუშავებს სითბოს და ათბობს თქვენს სხეულს ზამთრის სუსხიან დღეებში. ის ფსუბუქია და დამზადებულია გრაფენის ბოჭკოვანი ქსოვილისგან. ის ადვილად იწოვს სისველეს და თქვენს კისერს უნარჩუნებს სიმშრალეს. შარფს სულ რაღაც 15 წამი სჭირდება, რომ გამოყოს სითბო. იდეის ავტორების თქმით, კაშნე საოცრად პრაქტიკული და ადვილი სახმარია. მის შემოხოვას და მოხსნას რამდენიმე წამი სჭირდება. ის ადვილად მაგრდება მაგნიტების საშუალებით. შარფი მუშაობს ენერგობანკზე, რომელიც მას მოყვება. საკმარისია შარფში მოათავსოთ ენერგობანკი, რილაქსით დააჭიროთ და მალე თქვენი გრძნობთ სასიამოვნო სითბოს. თითო დატენვაზე შარფს 3 საათის განმავლობაში შეუძლია მუშაობა. გარდა ამისა, თქვენ შეგიძლიათ დამატებით დიდი ზომის ენერგობანკის გამოყენება, მისი ჯიბეში ჩადება და USB დამაგრძელებლით დაკავშირება. იდეის ავტორების თქმით, შარფი ინფრაწითელი გამოსხივების მეშვეობით ხელს უწყობს სითბოს გამოყოფას, რომელიც ღრმად აღწევს კანში და კისერსა და ყელსახვევს შორის მიკროკლიმატს ქმნის. გარდა ამისა, შარფი ვერცხლის პატარა ნაწილაკებისგან შედგება, რომელიც ბაქტერიების შემოღწევისგან გიცავთ. რადგან ყელსახვევს პირთან საკმაოდ ახლოს ვატარებთ, ბაქტერიების შემოღწევის დიდი შანსია. Sustain Sport Heated კი გიცავთ ბაქტერიებისგან და ალერგიის გამომწვევი ნივთიერებებისგან.